პასუხია ხდენა ცოლე. ნიკო მაგარ ხაჭაპურები და შამპანიური მოვიტანა, ქიმანი ნიკო და აგერ ჩვენ ყველანი მოვედით. იცავთ სასკოლში. და გილოცავთ. ხალხი რაც არიან გულით არიან. სინანულის დღეც და სასიხარულოს თუ გულისწყვეტის. რა ვიცი რა ჯანდაბა ვთქვა. არც იქით არის და არც აქედან ხო იმნაირი კიდევაც მიხარია და კიდევაც ვაიმე რანაირი სიხარულია ეს თვითონაც მე. რათში განყოფილს ხმერთ. ვიყურებ ახლა და იგრიჯებ, ხო, იგრიჯებ ასე იღავ. მე და შენ სტადიონზე თუ გადავიდე. ჩვენი მეგობრები სად აეწევა? ხო, იმიტომ რომ იმდენი სამეგობრო სტადიონზე გადახდა დაბადების. ჩემი ძამიგონა. ჩემი სიხია. 60 წელს ალბათ ბიჭო. აღვთიდი ჭერს ყველაფერს. ეს რო ჩამევიარე სასაფლაოსთან. არტო. ჩვენი კაცი, მაგრამ მარტო არა. და არ ჩვენ არ ვართ მარტო რა. ჩვენი სუხია ჩვენ გვერდს. ო სუფრაზე რო ბევრი ხალხი იყო, იმდენი არაა, მაგრამ ისაც ახსოვს. დღეს ბევრი შესვამს ჩემი სუხიას ხსოვნის საღვიძელოს და ღმერთო. ნათელი დამოკვიდრე იმ ქვეყნად და მაგის კაი კაცობით რო ცოცხლობ ჩვენ დღეს და რო არ ვაფუჭებთ რამეს კიდე სუხიას დამსახურება ეგი და ახლაც რამდენჯერ მithქვია თუ სადმე სუხიას გაუვლია და შეხება ქონია და გაიგებს ვინმე მისი ძმაკაცი ხარ იმ ხელა საქმეს გააკეთებ კაცი რა მაგის კაი კაცობით და ვენაცვალე ჩემ სუხიას რა. კი, მასე რამდენი. სადაცაა იქ და ჩვენ გვერდშია და ჩვენ გულებში. არა, სუხიას გულოცოთ. 60 წლის იუბილე. კილოსა სუხი იმიერში. რა ვიცი. აგანათლოს ღმერთო. ხაგაზე ვერ მევიდა, ბიჭო. გეიგე და მეორე ფარზე ოპერაცია გეიგე. ჩვენც გავსებდა. რაღაცა ძალიან რაც არ უნდა ცუდად ყოფილიყავი, რო შეხვდებოდა უკვე გეხსნებოდა ყველაფერი. პრობლემა რა. ხო, რაღაცა ხასიათი გეხსნებოდა, სახე არ შეიძლებოდა მაგას მოქუფრული შეხვედროდი, იმიტომ რომ თვითონ არ მოგცემდა ამის საშუალებას. იმდენად სუფთა იყო და იმდენად ხალასი იყო და იმდენად მართლა, რა ვიცი, სასწაული ადამიანი იყო რა. ძალიან გულიწყვეტა არ არის, გული მტკივა. წყვეტა სხვა არის, გული მტკივა, რომ ასე ადრე წავიდა ამ ქვეყნიდან. ერთმა ცხონეურმა საშამ ასონებაზე ბიჭო ახლა ხო რა ამბავია და ხო იცი. ვიცი რასაც ამბობ. შვილო ტირის ბიჭო ღავის საშამ ერთიშა და კაი რო იყავიო ვიცოდი მაგრამ ამის ანუ თუ იყავი არ ვიცოდი. რა ვიცი, დახვდებიან ალბათ 100 წლის შემდეგ ჩვენ რო ჩავალთ. ვისთან ერთადაც მოგვიწია ჩვენ ცხოვრება და იმ ლამაზი წლების გატარება, იმდენი სითბო დაგვიტოვეს, იმდენი სიყვარული დაგვიტოვეს და ცოტა ბევრიც კი არის ჩვენი ასაკისთვის. ახლა იქეთ წასული ჩვენი მეგობრების რაოდენობა და ღმერთმა ყველასი რომ ახლა სახელებითაც რა საკვირველია ჩამოთვლი, მაგრამ გამოგჩება ვიღაცა ისეთი რომ ისა და ყველა, აი ჩემს სანთელსაც რო ვანთებ, სულ ასე ვამბობ, რომ ვისაც ჩემთან ერთად თუნდაც ერთი დღე გაუვლია და მე მინახავს და სითბო და სიყვარული რაღაცა მიგზნია მისგანაც და ჩემგანაც გადამეცია, ყველა გამინათლე ის ხალხი ხო და ამინ იყოს მათთვის, რა ვიცი, ღმერთო, სასუფეველი მათ. მე არ ვაპირებ ბიჭო სიკვდილს. გადავწყვიტე რომ არ მოვკვდე, იმიტომ რომ არავის არ ცალია. ხო ისე ვაკითხა ალეკო რატო? ხო. არ ცალიათ, საქმეები აქვთ, იგი ვერ მოდის დაბადების დღეზე, ვერ მოდის გარდაცვალების დღეზე. მე ხო უნდა ინერვიულო კიდე. უნდა ინერვიულო მე ზევით, მე. შენ და ისინი რო ინერვიულებები. მე აგერ ახლა ვიქნები აგერ ცოცხალი და თუ იგი ვერ მოვა, მე მივალ და იქიდან სად მივალ მერე, ხო და მირჩევნია რომ ვიყო აქეთ. ამიტომ ნინო გადაწყვეტა აღარ მოვკვდე. არ მოვკვდე მე, არა. შენ გეხუცე. სხვათაშორის ზაზა დვალიშვილმა თქვა ასეთი რაღაცა, ჩემ დაბადების დღეზე თამადა იყო და იმან თქვა რომ მეო ასე ვამბობ ახლა. დვალიო, წამევიდეს ყველაზე ბოლოსო, მაგანო ისე კარგად იცისო, მიცვალებული მოვლა და პატივისცემა და არავის არ ტოვებს, უყურადღებოთო, ხო, ჩვენ ყველას, მერე ჩააქრეს და წამოდი მერე შენ ყველაზე ბოლოს. რა კარგად უთქვი ეს რა. ეგ ყველას პატრონია. ისე არც მიფიქრია საერთოდ, ცუდი მე არ მიფიქრია. როგორ არ რას? მეტი რამ აქვს აქ? როგორ არ მიფიქრია? რა? აი მე ხაფა არ გადავრიოთ ეხლა მე არა მე ასეთი დებილი ვიყავი. ასატანაც ყველას მე ასატანაც მე ასე გამზა მე შემიძლია თავი დავუყარო და რა კაი თვისებებია ხალხს მე რატო არ მაქვს ეს თვისებები? არც გინდა რომ გქონდეს კაცი. აი მე შენ შენახა რა იცი როგორ ნერვიულობ ამაზე რომ ეს რაღაცა რატო ნერვიულობ? იმიტომ რომ ეს გაქონდეს ადამიანს. მე არ ყველასნაირი იქნება შენ. მაშინ გავაკეთე. აღაზრებ. ეს ის ჩვენი მემატი არის მერაბის თამადობით ვიტყვი მე ჩემი სუფიას მეგობრების ადმინისტრაცია. ღმერთმა რა რო გააჩინა ასეთი ადამიანები ქვეყანაში, რაფერიც მერაბია, რაფერიც ფერიდია, რაფერიც ჩემი ნინოა, რაფერიც კიდე შენ ხარ ალეკო. მე ვინ ვარ, მე არაფერი არა ვარ, მე არა ხარი არა, შენ ახარ ოქრო კაცი. შენ ახარ ოქრო კაცი. მოდი თქვენ გენაცვალეთ, ვინც დღეს ვერ მოვიდა. რაღაც მიზეზების გამო და სუფიას გული და სულია იმათ ვენაცვალე, ვიდაც ვიზედაც დიდია მაგი აქვს ჩემ სუფიას. და ვინც კიდე ცდილობს რომ სუფიას ოჯახის გვერდში იყოს გულით და სულით იმ ხალხს ვენაცვალე და თქვენ გენაცვალეთ. გაგემარჯვეს ალეკო. შეგვისრიდა სუფი და მოვიდა ჟუჟუნა წვიმა. ენაცვალე. ხო და ნატო არ ჩანს არს ოი სუხიაშვილი რა არა მე არა ეს იმაზე ნაკლები არა არის და Ой, весела дівчинка Олена, а спідничка з дівчинки зелена. Ти притуби на чоботочок, ми придем веселі. მე ის მე პრიდმანულა იმღერა. მაგი ყველა ვიცი არა. მე ვიმღერი საბავშვო. ჯერამი შენი ძინ უფრო ესე ნაძება ჩემო კარგო. შენ გენაცვალე ნენი. გულიანი სლავა გულიანი კი არა, დიდი კაცი. მე რა შენ გეხუტო. შენ ხარ მემატიანე, ჩვენი თაობის აბა რა შენ რო არ იყო, ჩვენ დავიკარგებოდით მე რა. შენს ისტორიებს, ქუთაისური ისტორიები და რაღაცა და იმდენი საინტერესო ადამიანი ყავს იქ დაშუქებული და იმდენ რაღაცა უცხო რაღაცას ვგებულობ ჩვენ ამ ჩვენ ნაცნობ ადამიანებზე, რომ ავიცი ეს უნდა დარჩეს ალბათ ისტორიას და დარჩება და მადლობა ამისთვის ძალიან დიდი გეხუტუნე ნინი გეხუტუნე. მადლობა შენი გულიანობისთვის, შენი მადლობა თქვენ. მადლობა ამ რა ვიცი მეგობრობაში თავდადებისთვის. შენ გენაცვალე. მიყვარხარ. შენ გაგვეძებებ ჩემო. მადლობა ჩემო ალეკო გენაცვალე. ამაზად მაგარი. ნინო არის სუპერ ადამიანი. აი ადამიანი ხარ რა. შენ ხარ მეგობრად და უფრო მაგარი ხარ და. და რა ვიცი ძალიან მაგარი ადამიანი ხარ და მეგობრად ხარ დაბადებული. შენ გეხუტუნე მე. ეს შეგიძლია და როგორც ჩანს შენი მისიაც ეს იყო და კი, ნამდვილად. აი ზუსტად. ალბათ ამიტომ ვეღარ შეგეგუა გარშემო რაღაცეები ის რაღაცა პირადი ვეღარ შეგეგუა, იმიტომ რომ არავის არ უნდა მეგობარი ცოლი, ყველას ცოლი კუხნაში. მე ცოლი კუხნაში ასე არ გამევიდა ამ შემთხვევაში. შენ გეხუტუნე. ხახნო, მერაბის თამადობით. მე გამიმარჯოს და იმ ბიჭებს გაუმარჯოს. ყველა ჩვენ სამეგობროს გაუმარჯოს, მერაბ. შენ გეხუტუნე. გრძელი იყავი. შენთან ერთად. ჩემო ადამიანო, კარგო ადამიანო და რა ვიცი სწორად თქვა ნინომ და რა ვიცი შენი იმედი გვაქვს რა. შენ გეხუტუნე მე, შენ გენაცვალე. ნინო გადღაგრძელებ, ნინიჩკა. წენა შენ და მარიჯანი რო ლაპარაკობთ, ხო მე მერაბის ვეუბნებოდი რომ მე არა ვარ ასეთი ახლა თქვენ რაზე და მაქსიმალისტი ვარ, არა ვარ თქვენაირი კაი. მე მითო ხარ მაგარი. შენი გაქვს ზუსტად. არა, არა. მე ვარ, არა, სიკარგია ვინ თქვა ეს ისტერია. არა, არ არის ისტერია. შენ რო შეგიძლია რაღაცები რა აპატიო და ესა ეს კარგი თვისება. ნატალიას მე ვინ შენს ვიზახ. ნინი გადაგაგრძელე ჩემო ჯგუფს ადამიანს. Thank you.